მოგესალმებით ყველას. დღეს მინდა გადავიღო მექანიკაზე საწყის ეტაპი საგამოცდო, თუ როგორ უნდა დავქოქოთ მანქანა სწორედ, რომ არ დაუშვათ ელემენტარული შეცდომები და ამავდროულად არის ხოლმე ისეთი მომენტები, რომ სანამ დაქოქავენ უკვე იჭრებიან ხოლმე გამოცდაზე. ამიტომ პირველ რიგში ჩავჯდებით მანქანაში, რა თქმა უნდა ვირგებ სავარძელს, შემდეგ გავიკეთებთ აუცილებლად ღვეთს. მოდი გავიკეთოთ ღვედიც, აი ესე, შვიდად და წყნარად. შემდეგ აუცილებლად იწოდეთ, რომ კონუს, ანუ იგივე ცეპლენიას უნდა ჩავაჭიროთ ბოლომდე ფეხი. თუ კონუს ბოლომდე ფეხს არ დააწვევით, მარტო მუხურჭით ვერ დაქოქავთ და რა თქმა უნდა ავტომატური ჩაჭრა იქნება ეს საგამოცდოდ. ამიტომ კონუს ვაწვევით ბოლომდე, შემდეგ მუხურს ვაწვევით და აუცილებლად უნდა გავანეიტრალოთ. გავანეიტრალებთ მანქანას და უნდა გადავწიოთ. გადაწევის დროს გადავწევთ გასაღებს ერთხელ, შემდეგ გადავწევთ მეორეს, გავიგებთ ძრავის ხმას დაკუკვისას და უშვებთ გასაღებს ხელს. როდესაც ძრავის ხმას გაიგებთ და დაკუკვის ხმას გაიგებთ, გასაღები წინ გადაწეული ხანს აღარ დატოვოთ, თორე რა თქმა უნდა ჩაიჭრებით და ეს რა თქმა უნდა ეგრევე ძალიან ცუდი იქნება. დაკოკვის მერე რა თქმა უნდა უშვებთ კონუს ფეხს, დგებით ხოლოდ მუხრუზე, ანუ იგივე ტორნუს ვაჭერთ ფეხს და გვიჭერია და ეხლა უნდა მოვირგოთ სარკეები. რა თქმა უნდა დაკოკვის მერე ხდება სარკეების მორგება და არა ჩამქრალ მანქანაზე. ჩამქრალ მანქანაზე რა დაიწყოთ სარკეების მორგება, რა თქმა უნდა უკვე არის მსუბუქი შეცდომა. როდესაც ჩვენ გავისწორებთ სარკეებს, შემდეგ ისევ დავაჭერთ კონუს ფეხს, გადავაქცევთ თავთ სიჩქარეს პირველში, ჩავწევთ ხელის მუხურს და უკვე დავძრავთ მანქანას. ეს დაძრა ეხლა გაჩერება და ჩაქრობა. ვთქვათ, მოვედით დანიშნულების ადგილზე, კონუსი და მუხურში ჩერდებით, ვანეიტრალებთ, უშვებთ რა თქმა უნდა კონუს ოდნავ ფეხს, ამოვწევთ ხელის მუხრს, ჩავაქრობთ მანქანას ისევ, ვაჭერთ კონუს ბოლომდე ფეხს და ჩავაგდებთ სიჩქარეს ისევ პირველში. ანუ ტოვებთ სიჩქარეს პირველში მექანიკურ გადაცემათა კოლოფზე. თუ გითხრა გამომცდელმა, რომ მანქანა არ ჩააქროო და დატოვე ნეიტრალში, ამოწევთ ხელის მუხრს, გაანეიტრალებთ და გასაღებს უკან არ გადმოწევთ, ამიტომ ისევ დატოვებთ დაკოკილს. ყურადღებით იყავით, მშვიდად იყავით, წნარად იყავით და ყველაფერი კარგად იქნება. წარმატებებს გისურვებთ ყველას.